მოგესალმებით, საქმის კურსი იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას ბიზნესსა და ეკონომიკაში მიმდინარე ამბებს მე, ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგაცნობთ. ერთი წლის თავზე ოცნება ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს პარლამენტში აბრუნებს. ამის შესახებ პარლამენტის ფრაქცია ქართული ოცნების ლიდერმა მამუკა მდინარაძემ ბრიფინგზე განაცხადა. მისი თქმით, საპარლამენტო უმრავლესობა მიიღო გადაწყვეტილება უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონპროექტი პარლამენტში ხელახლა დაინიცირდეს. ეგრეთ წოდებული რუსული კანონი პარლამენტმა გასული წლის მარტში მასობრივი სამოქალაქო პროტესტის შემდეგ ჩააგდო. მამუკა მდინარაძე აცხადებს, რომ კანონპროექტის შინაარსი უცვლელია, მასში ერთადერთი ტერმინოლოგიური ცვლილება. უცხოური გავლენის აგენტი ოცნება უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაციით ჩაანაცვლა. მდინარაძე განმარტავს, რომ პირვანდელი დაპირების მიუხედავად დონორებმა საბოლოოდ უარი თქვეს დაფინანსების გასაჯაროებაზე, შესაბამისად ოცნებას მიაჩნია, რომ კანონპროექტის ინიცირებას ალტერნატივა არ აქვს. მეტიც ვხედავ, თუ როგორ იმატებს გაუმჭვირვალე ფულის შემოდინება საქართველოში არჩევნების მოახლოებასთან ერთად და ამ თანხების უდიდესი ნაწილი რადიკალური პარტიების, რადიკალური NGO-ებისა და რადიკალური პროპაგანდისტული მედიის მხარდაჭერისკენ არის მიმართული. თქვა მდინარაძემ ბრიფინგზე. Უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის გარშემო განვითარებული მოვლენების შემდეგ ექსტრემიზმის მხარდაჭერის პრაქტიკა მართალია შესუსტდა, მაგრამ ამგვარი პრაქტიკა სრულად აღმოფხვრილი არ არის. გარდა ამისა, კვლავაც გაუმჭვირვალე რჩება NGO-ების დაფინანსების 90%-ზე მეტი. საპარლამენტო უმრავლესობამ პარტიის პოლიტიკურ საბჭოსთან კონსულტაციის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება პარლამენტში ხელახლა წარადგინოს კანონპროექტი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. კანონპროექტი საქართველოს პარლამენტში დაინიცირდება ზუსტად იგივე ტექსტით, როგორც შარშან იყო დაინიცირებული. ერთადერთი განსხვავება. ყველას გახსოვთ, რომ ჩვენ შარშან კანონპროექტის ინიცირებისთანავე გამოვთქვით მზადყოფნა, რომ მზად ვიყავით ტერმინი უცხოური გავლენის აგენტი სხვა ტერმინი ჩაგვენაცვლებინა. ჩვენს მიერ დღეს დაინიცირებულ კანონპროექტში ნაცვლად ტერმინისა უცხოური გავლენის აგენტი გამოყენებული იქნება ტერმინი უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელი ორგანიზაცია. კანონპროექტის ყველა ჩანაწერი უცვლელია. ყველა სხვა ჩანაწერი უცვლელია. შეგახსენებთ, რომ კანონპროექტი ითვალისწინებს ერთადერთ მოთხოვნას უცხოური დაფინანსების მიმღები ორგანიზაციების მიერ საკუთარი ყოველწლიური ფინანსური ანგარიშის გამოქვეყნებას, რომლის დარღვევისთვისაც მხოლოდ ფინანსური სანქციებია გათვალისწინებული. Და გამოხმაურება მოხვა ეგრეთ წოდებული რუსული კანონის პარლამენტში მეორედ დაინიცირებას ევროპული კვლევების ცენტრის დირექტორის კახა გოგოლაშვილის შეფასებებს მოვისმენთ 15:30-დან 30 წუთზე. ინფლაცია ისევ დაბალ ნიშნულზე ნარჩუნდება, თუმცა ოდნავ დაჩქარდა. მარტში თვიური ინფლაციის დონემ საქართველოში 0.1%, ხოლო წლიური ინფლაციის დონემ 0.5% შეადგინა. წლიური ინფლაციაზე გავლენა მოახდინა ტრანსპორტის ჯგუფმა, სადაც ფასები 8%-ზე მეტად გაძვირდა. გაძვირდა როგორც სატრანსპორტო საშუალებების შეძენა, ასევე მომსახურება. სხვადასხვა საქონელი და მომსახურების ჯგუფში ფასები გაზრდილია 10.2%-ით. აქ ყველაზე მეტად 26.6%-ით საფინანსო მომსახურება გაძვირდა. პირადი ნივთების ფასები ზრდა 10.6%-ია, დაზღვევა 3.9%-ით არის გაძვირებული. ალკოჰოლური სასმელები, თამბაქო ჯგუფში ფასები გაიზარდა 4.5%-ით, სურსათი და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში კი ფასები შემცირდა 3.4%-ით. კლება, ზეთისა და ცხიმის ჯგუფში 19%-ით, ბოსტნეული და ბახჩეული 15%-ით გაიაფთა, პური და პურპროდუქტები 8.9%-ით, რძე, ყველი და კვერცხი თითქმის 4%-ით. ლევან დავითაშვილი დღეს პარლამენტში მიდის. პირველ ვიცე-პრემიერს და ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრს დღეს კანონმდებლები მინისტრის საათის ფორმატში მოუსმენენ. ლევან დავითაშვილმა პარლამენტში უკვე გადააგზავნა 19-გვერდიანი მოხსენება, რაც სამინისტროს მიერ გაწეულ საქმიანობას და სამომავლო გეგმებს ეხება. მოხსენებაში საუბარია ბოლო სამი წლის მაღალ ეკონომიკურ ზრდასა და დაბალ ინფლაციაზე. სამინისტრო ელის, რომ 2028 და მომდევნო წლებში ეკონომიკური ზრდა კვლავ მაღალ ნიშნულზე შენარჩუნდება და ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი 2024 წლისთვის 23100 ლარს, ანუ $8500 გადააჭარბებს. პრიორიტეტებს შორის კერძო სექტორის კონკურენტუნარიანი ადგილობრივი წარმოების და ექსპორტის ხელშეწყობა და კერძო სექტორის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ზრდისკენ მიმართული სტრუქტურული რეფორმები იქნება. რაზე გაკეთდება აქცენტი, რა კითხვები ექნებათ დეპუტატებს და რა პასუხები მინისტრს, გიგა ბენია ჩაგვაყენებს მოვლენების საქმის კურსში.
Sagentul a arătat că cartoful și businessul măcardam jert programul pșitul de bisechet ana iged meba. Sagentos helmzonelis Mihail Hiduralis gând să debit iged meba cădai credos im sectore bisechamona tuali romozet 60% subsidiere barcel deba. Mihail Hidurali argamorit xaustrom rikșam tuași aseve cădai credos sagentos mchridan 60% subsidiere bisprocent ismotulobat. Economicii samnistros informații toreta zodda samtal 60% subsidiere bisparglepci epsas ormudat zemeti proiect ida pinasdam romota jamu masai investițion mutulbam 9 milion lari și adgina. Orieta s-a uțidat cu toții, o trasă media halii proiectului sunt harda cerea de aged mili. Rațul le bebia mosalutnali business sunt harda mger programe și da, rațul le bebia sacer obas hedau stavat business. Detalii bit, nu ți-aș iuba și ulișe, mă gândesc teba și am te cam și obas. Subsidierebuli ipoteca orita zodda samtas atas otchmuzda tramet ojaks daumtrit damișe sahe bugetis șesfulebis angarishi danirgueva. Ipotecuri seshebis subsidierebis programa pandemis period și samșeneblo sectoris mharda sajirat șeikne șemtkomki mraval șuiliani ojahebis mharda ceris programat kadaketta. Ojahebs romultat schaut samian metișuili anhaut erzlam de asak izbauși subsidierebuli ipoteci sahheba șeuzliat. Finanța sa ministros monat semebit am programas jamși hutiata samde beneficiari haus romultat subsidierebis. Diazeți oțidat samet intelit hrammete din milioni lari gaița. Țele bis mi orita să oțidaerți ați exas samă huti săschi odam ițebuli, orita să oțidaurțiți sameta samâdăva săschi gaița holorita să oțida samțați holod, atas otmuțida tramet și săschi dam câți da programit. Samțiți garmălăba și săschăbistarea da pine seba biugeți da aflobit, ormuțidă hutmă din milioni lari dauda. Taurba balneologiuri curortebis popularizaciis mnișnolobaze ise aktiurat saubrobs da am kutkhit sakartveloshi turistebis mozidvis shesadzeglobas khedavs. Ekonomikis saministros monatsemebit 2024 tsals 2022-24 aprils tsqaltobashi pirlad chatardeba Evropis istoriul termul khalakta asotsiatsiis generaluri ansamblia, romelshits monatsileobas Evropis svadasva kveqnis 50-ze meti kurortis khelmzghoneli miigebs. Ghonitsebis sakartveloshi chatarebis shedegad mokhteba kveqnis balneologiuri kurortebis popularizacia comercializația de turistului producte bizganul tareba. Natcoamia Levan Davitașului smer parlamentului Gagzamil Mohsenevași. Realul adra potențial iau balneologiul turismi zganul tareba Sakartveloshi. Romelii cu ecnebidan șeizleba mă vizidot turiste bida raket teba da rariz ca saketebeli am kutxit. Rom procese bida ačkardez. Tchutmet saatsa da odzda tzutze temaze sa saubrot Tbilisis balneologiul kurortis aghmasrulebeli direktori Salome Vavilașuili șemogvirtteba. Sakmis kursi ki amit dasrulebulia 13:00-დან 15:00-მდე brunda bit eterši drobit.